O benim. ეგ ჩემია. Yolculuk სად მიდიხარ? Sürpriz yapacaktım. მინდოდა სიურპრიზი გამეკეთებინა. ერთად წასულიყავით სადმე. ცოტა ხნით. Olmaz mı? შაბათ-კვირაა, რას იტყვი? İyi olurdu vallahi. შეიძლება. Kötü adamları halledeceğiz. ყველანი დაამარცხეთ? Birkaç tane. კიდევ დარჩა ვიღაც. Ramiz'le Ezel. რამიზმა და ეზელმა ყველა მოატყუეს? Gitmedik ki. იქ არ წავსულ ვარჩევ მე. Niye? რატომ? Gitseydik რომ წავსულიყავით, bizi bekliyor იქ ჩასაფრებულები დაგვხვდებოდნენ. Çünkü gitseydik რომ წავსულიყავით, ახლა აქ არ ვიქნებოდი შებნემ. Gitseydik რომ მივსულიყავით, şimdi ölmüş. ყველანი დავიხოცებოდით. ვინმემ გაგყიდათ? Biri haber ო, vermiş. გავყიდა. Hem de kim biliyor musun? იცი ვინ? Ekipten biri. ჩვენი გუნდის წევრმა. Bizden biri. ერთ-ერთმა ჩვენიანმა. Benim en sevdiğim. იმან ვინც მიყვარს. Onu ilk gördüğümde პირველად hapisten ციხიდან რომ გამოვედი, gördüğümde მაშინ დავინახე ის. yırtık. Arkamı dönmedim. მისკენ ზურგით არ შევტრიალდი, Her gece yatarken იმიტომ რომ შარვალზე ნახვრეტი არ დაენახა. Ulan diyorum Tevfik. ყოველ ღამე მასზე ვფიქრობდი, საკუთარ თავს ვუმტკიცებდი, ტევფიკ, ასეთი გოგო შენ ზედ არ შემოგხედავს მეთქი. Sonra bir gün bakıyorum. მაგრამ ერთხელაც მან შემამჩნია. Eriyorum lan. ვდნები როცა მიყურებს. Eriyorum. რით დავიმსახურე ასეთი ბედნიერება. Allah'ım diyorum. მაშინ გადავწყვიტე, უნდა შევიცვალო მეთქი. Sonra diyorum ki ამ გოგოსთვის უნდა შევიცვალო მეთქი. Bak değişeceksin. წიგნები უნდა ვიკითხო. Bu kız için მანერები და ეტიკეტი უნდა ვისწავლო მეთქი. Kitap okuyacaksın. ადამიანი უნდა გავხდე მეთქი. Adap öğreneceksin. იმიტომ რომ ასეთი შანსი ადამიანს ერთხელ ეძლევა ცხოვრებაში. Çünkü Tevfik მხოლოდ ერთხელ. Böyle şans ამიტომ ეს ყველაფერი გადავწყვიტე. Ama dedim. ხომ გეუბნებოდი ტევფიკ? ხომ გეხვეწებოდი? აქედან წავიდეთ მეთქი გეხვეწებოდი. იარაღი გადააგდე მეთქი. Dinliyordum. მე ვცდილობდი. Gidecektim. წავიდოდით კიდეც. შენ არსად წამოხვიდოდი ტევფიკ. Ben bir şey მე რომ რაღაც არ გამეკეთებინა არსად წამოხვიდოდი. Sen de bunu mu yaptın? და ეს გააკეთე არა? Sen de bana bunu mu ასე შებნემ, შენ ეს გააკეთე არა? Onlardan მე მათთან არ ვარ. Sus. გაჩუმდე. ne olur değil. გეხვეწები მომისმინე. გაჩუმდე. ტევფიკ გეხვეწები. რაც არ უნდა გესმოდეს, რასაც არ უნდა ხედავდე, ეს ასე არ არის. Anlatayım. მათ მევინე. Ben მე Tevfik. ტევფიკ. ტევფიკ. Kim bu? ვინ არის? არ ვიცი. Ben biliyorum. სამაგეროდ მე ვიცი. Sana gelmedi. ისინი შენ გამო არ მოსულან აქ. ჩემ გამო მოვიდნენ. Gördün mü? ხომ ხედავ, მე მათთან არ ვარ. Salağım ben. რა იდიოტი ვარ. Değilsin. არა, Sen hep შენ ყველაზე ჭკვიანი ხარ. Hepsinden შენ ყველას ჯობი ხარ. Gözüme თვალებში შემომხედე. anlayacaksın. მიხვდები რომ არ გატყუებ, ტევფიკ. Bakmayacağım. არ შემოგხედავ. შებნემ. Tevfik. Tevfik. სად არის? Kaçtı. გაიქცა. Ama abi მაგრამ თუ შებნემი მათ მხარესაა, რატომ უნდოდათ მისი მოკვლა? რას ფიქრობ, მათთვის არ მუშაობს? Yok. არა, არ ვიცი. Bilmiyorum. მაგრამ თითქოს გულწრფელად მეუბნებოდა. Sesi samimi geliyordu. არ უნდა მოგესმინა ტევფიკ, აქ უნდა მოგეყვანა. Dinlemedim. არ მომისმენია. Dinlemedim. ეს ბინა მისთვის ვიქირავე. Abi burayı ona მისთვის. tutmuştum. ტევფიკ, წამოდი აქ. Her şeyde ხომ არ შეიძლება ეს ყველაფერი ტყუილი იყოს, ხომ ასეა? ტევფიკ, კლუბში მოდი. წამოდი მეთქი, დაივიწყე შებნემი და აქ მოდი, გაიგე? ტევფიკ. Ali. ალი, Gidiyorum. უკვე მივდივარ. მეც მოვდივარ. Olmaz. არ შეიძლება ეზელ. Olmaz. Yusuf ვერავის რომ ვერ ნახავს იქ, იუსუფი მიხვდება რომ მოატყუეს. და რა თქმა უნდა საპასუხო ნაბიჯს გადადგამს. Ben arkada მე დაველაპარაკები ჩემს ხალხს. Meydana აქაურობის მიტოვება არ შეიძლება. Sen burada აქ დარჩი ეზელ. kalacaksın Ezel. Artık შენ უკვე მათი სამიზნე ხარ. Saklanmasını ისწავლე დამალვა. bileceksin, anladın? გაიგე? Burada დარჩი და kalacaksın მოიფიქრე. ve karar ver. შებნემს რას უზამ. Şebnem gelince ne გაიგე? yapacaksın? გამოდის ახლა ტუსაღი ვარ. Ali hadi. წავედით ალი. ლიდერი მუდამ რომელიღაც სავარძელს არის მიჯაჭვული შვილო. 1973 წელი სტამბოლი. ვინ გააკეთა ეს, ვინ მოკლა საიტი? Bilmiyorum. არ ვიცი. თქვი რამეს. სანამ არ გამოტყდები, აქედან არ გაგიშვებ. გამოდის აქ დარჩენა მომიწევს, კომისარო. რა გგონია, ძია თუ გახდი, ესე იგი ადამიანიც გახდი? უკანასკნელად გეკითხები რამეს. თქვი და საკუთარ თავს გადაირჩენ. ვინ მოკლა საიტი? Çıkın dışarı. გადით აქედან. Çıkın dedim. გადით მეთქი გითხარით. Kilitleyin kapıyı. და კარი გაიკეთეთ. Kaç senedir? რამდენი წელი ვიცნობდი ხეიროგლუს? არ ვიცი. გაჩუმდი. En iyileri. საიტი საუკეთესო იყო. Zamanında ბევრი შრომა დაგჭირდა მასთან. Ama მაგრამ იშვიანი იყო. Çözüm buldu. თვითონ წყვეტდა პრობლემებს. Alemin pisliğini ქალაქის ქუჩებს ასუფთავებდა. Bizden önce ჩვენზე ადრე უსწორდებოდა იმათ, ვინც ქალაქის სიმყუდროვეს არღვევდა, გაიგე? Duydum komiserim. გავიგე კომისარო. Kaç baskı იცი რამდენჯერ ვიყავი karşılık verdiler მათი სამიზნე. Büyük იცი რამდენჯერ აპირებდნენ ჩვენს ამოხოცვას? Kaç tane yolumu kesti biliyor musun? Haberin var mı? იცი? Biz onları ჩვენ ასეთები არ ვართ, კომისარო. Büyüksün. გამოდის ახლა შენ ავტორიტეტი ხარ? Hayratlı gibisin öyle mi? ხეიროგლუსნაირი ხარ? Her şey მის ადგილს დაიკავებ და ყველაფერი შენს ხელში გადმოვა? ღამის კლუბები, კაზინოები, შენ გახდები ყველაფრის პატრონი. Estağfurullah. რას ამბობთ, კომისარო? და ცხოვრებას გამემწარებ? ნარკოტიკებით ივაჭრებ? არავის მივცემ წამლის გამოყენების ან გაყიდვის უფლებას. არც პროსტიტუცია იქნება? არ დავუშვებ, კომისარო. Kaçakçı. კონტრაბანდა, რეკეტი, არეულობები? Değil mi lan gözün? Bizim işimiz. არანაირი არეულობა არ გვექნება, ჩვენ ვსჯით იმათ, ვინც კანონს არღვევს, კომისარო. იარაღი? O ne olacak peki? პისტოლეტები? İşte orada dur komiserim. შეჩერდით, კომისარო. Bizi silahla. იარაღით თუ დაგვიჭერთ, ჩაგვსვით, სასჯელს მოვიხდით, მაგრამ უიარაღოდ თუ დავრჩებით, ხმა გავარდება ჩვენზე თავდასხმები დაიწყება. უიარაღოდ თუ დავრჩი, ეს რამის კარაისკის უკანასკნელი დღე იქნება, კომისარო. Ramiz Karaeski'nin öldüğü gündür komiserim. არა გიშავს, იცი? ხეიროგლუს მისნაირი გაუზრდიხარ. ჩაი მოართვით ბატონ რამიზს. დავილაპარაკოთ. ვნახოთ თუ შევეწყობით ერთმანეთს, როგორც მე და საიტი ვიყავით. რა ხდება? ქენანზე აქვთ ეჭვი? Bilmiyorum. არ ვიცი, მაგრამ მე მკაცრად დამკითხეს. ო, მაგრამ შენ ჩუმად იყავი? ანუ მისი სახელი ხომ არ გიხსენებია? იქნებ ეს მახია, რომ დაბრუნდეს და დაიჭირონ. Bu komiser fena. კომისარი უბრალო კაცი არ ჩანს, ძალიან ჭკვიანია. Eğer Kenan'a თუ ქენანი ხელში ჩაუვარდა, ყველაფერს დააფქვევინებს. მერე ჯერ ნუ დაბრუნდება. Biliyoruz Selma. ჩვენ ვიცით ეს სელმა. კარგი, პოლიციის კომისარს სიტყვაზე ვერ ვენდობით. Önce bir anlayalım. ჯერ უნდა მოვსინჯოთ. O zamana kadar saklayacağım. მანამდე კი ქენანს დავმალავ. ხო, მაგრამ ახლა ხომ გამოგიშვა შენ? Hadi düşünün. წავედით. რა კი ციხეში არ ვზივარ? Hapse girmeyeceğime göre. გამოდის ავტორიტეტი ხარ. სტამბოლი 2010 წელი. Ben de geleyim mi? მეც წამოყვე ძია. წადი ალი, საქმეს მიხედე. კარი დახურე. Kapat kapıyı gidiyorum. წავედით. Ali. ალი, Konuşmamız უნდა ვილაპარაკოთ. Bizim? ჩვენ? Ha. Olur. კარგი. Azad o აზად იმ ღამეს. შეებნემზე გეუბნები, ალი. იპოვეთ? Ha. არა. Yok. არა, ტევფიკს გაექცა. Ortalığa გავიკითხავ, შეიძლება ვინმემ რამე იცის. შენ კარგად იცი ქუჩები. Sokak çocuğuyum. ქუჩაში გავიზარდე. ქუჩები მელაპარაკებიან. მე მესმის ის, რაც არავის არ ესმის. არაფერი არ გამომეპარება. კარგი. უბრალოდ მინდოდა მეთქვა შებნემი სად არის. მაგრამ ჯობს შენ თვითონ მოусმინო. Nereden biliyorsun sen Şebnem'i? საიდან იცი სად არის? Birkaç gece beraber. რამდენიმე საღამო გავატარეთ ერთად. Ee? კარგი, წავედით. Onu otele bırakmış. სასტუმროში მივიყვანე რამდენჯერმე. მგონი ჯერ არ ექნება ჩაბარებული ის ნომერი. კარგი, ვასწავლოთ ჭკუა. Şaka şaka. ხუმრობ. Sen burada bekle. აქ დამელოდე. Bundan sonra დანარჩენს მე მივხედავ. Merhaba. გამარჯობა. გამარჯობა. Şebnem Sertuna. შებნემ სერთუნა რომელ ნომერშია? Şebnem Hanım biraz ქალბატონი შებნემი სულ ცოტა ხნის წინ წავიდა. ვიცი, მაგრამ იშქარობდა. Ama inşallah. ხო და რაღაც დაავიწყდა ბატონმა ჯენგიზმა გამომგზავნა მისი ნივთების წასაღებად. Tabii efendim. რასაკვირველია? Buyur. გთხოვთ. ჯერ ჩვენს ყოფილ დურგილთან გაიგებ ასე. პრინციპში არ გინდა. რამე შესთავაზე. არა, ჯერ უფლება მიიღე, რომ რამე შესთავაზო. ამაზე მე ვზრუნებ. როგორც იქნა. Hadi bakalım. შენ ახლა შესვენება გაქვს. Fırla. ქენანი მოგწონს? მე კი მეგონა რაღაცის მოყოლას აპირებდი. მოგიყვები. ან იქნებ არ გაინტერესებს ჩემი საიდუმლო. რა უნდა მომწონდეს მისი ჯენგიზ? ეიშან, მაგალითად ის, როგორც გამოთქვამ შენ სახელს. მისი ფული, მისი ძალაუფლება. შენი საიდუმლო ამასთან რა შუაშია? შუაშია და მერე როგორ? მაგრამ თუ კი ასე ჯიუტად უარყოფ ამას, ეს ნიშნავს, რომ ნამდვილად მოგწონს. Saçmalama. სისულელეს ნუ ამბობ, მე კი არ მომწონს, იმას მოვწონვარ. მე კი უბრალოდ ვიცი მასთან როგორ უნდა მოვიქცე. თუ ჯერ ვერ მიხვდი, გეტყვი, რომ ქენანის წყალობით ახალი ცხოვრება გვაქვს. მასთან კარგი ურთიერთობა ჯობია. სწორედ ამაზე ელაპარაკები, ეს აუცილებელი აღარ არის. თუ გინდა მოგიყვები. მე გავანადგურებ იუსუფსაც და ქენანსაც. სულ მალე მთელი იმპერია ჩემი იქნება. მე მათ გავანადგურებ. ეს არის შენი საიდუმლო. როგორ გამაცინე? Წარმატებებს გისურვებ იმპერიის დაპყრობაში. მოიცადე და მომისმინე. შენ არ იცი რა გავაკეთე. ჯენგიზ, ის არც ისე სულელია, ის ხომ ქენან ბირქანია. Biliyoruz herhalde. მახსოვს და უკვე დიდი ხანია ამაზე ვფიქრობ. რომ იცოდე რას ვამზადებ. განა ასე ცუდად მიცნობ? ოღონდ მიპასუხე. Sen söyle tek. ჯერ აურზაური ატყდება. იმ დროისთვის გადაწყვიტე ვის მხარეს ხარ. ჩემი თუ ქენანის. Benim yanımda mı olacaksın? Kenan'ın yanında mı? დამიმტკიცე. დამიმტკიცე, რომ ქენანის ადგილის დაკავება შეგიძლია და შენს მხარეს ვიქნები. Nasıl bir როგორ უნდა დაგიმტკიცო? Bilmem. არ ვიცი. შენ ხომ უკვე ყველაფერი მოფიქრებული გაქვს. ამასაც მოიფიქრებ. Ama მაგრამ თუ გინდა მიგანიშნებ ყველაზე ადვილად როგორ აჯობებ მას. Onu yenmeni. წინააღმდეგობას ნუ გაუწევ. Ona karşı çıkma. მის მხარეს იყავი. Yanında ol. Yalışayım yani. გარშემო ვურბინო შენსავით? İyi günler Cengiz. კარგად იყავი ჯენგიზ. კარგი, კარგი მოიცადე. Dinliyorum. გისმენ. Kenan benim ქენანი ამ ქვეყნად ყველაზე მარტოსული ადამიანია. შეეცადე და უახლოვდე, გააკეთე ის, რაც მოსწონს, მაგალითად დაეხმარე უსიამოვნებიდან თავის დაღწევაში. Gözüne gir yani. მისი ყურადღება მიიქციე. Kolaylaşır. ეს ამოცანას გაგიადვილებს. Kenan sabah şey. ეს კარგი დასაწყისი იქნება. ისწავლე მასთან ალერსიანი მოპყრობა. Cengiz Bey. ჯენგიზ, Yaptın mı? ყველაფერი გააკეთეთ? სამწუხაროდ ვერა. გოგო გაიქცა. ბოჩა, ამის სათქმელად მირეკავ. ისინიც დასდებენ. Sanırım. მე მგონი მიუხვდნენ. შენი. Bana bak. მომისმინე. Temmuz musun? Haziran რაც გინდა ის გააკეთე, მაგრამ როგორმე მათზე ადრე უნდა იპოვო შებნემი. გაიგე? Önce bul Şebnem'i tamam mı? Şebnem! შებნემ. Çık ben geldim. გამოდი მე ვარ. Yok oğlum Şebnem. რომელი შებნემი მეგობარო? Ne Şebnem'i? რა გგონია აქ გელოდება? Seni mi bekleyecek burada? Şebnem! შებნემ! Nerede o? სად არის? Ne yaptın? რა უქენი? Sen bir დაუშვი პისტოლეტი. Çık dışarı Ali abi. წადი ალი. Çık git buradan. წადი. Tefo. ტეფო. Ne yapmaya çalıştın? მგონი ვერ ხვდები რა გინდა. Hı? Aynı meslek. მე და შენ ერთნაირი სამუშაო გვაქვს ალი. Niye geldiğini anlamıyorum. მგონი არ ვიცი აქ რისთვის მოხვედი. ტეფო. ტეფო. Yatağa bak. საწოლს დახედე. Ömer'in ეს მასალაა ომერზე. Hepsini მან ყველაფერი შეაგროვა. ალი ეს ამბავი ასე უბრალოდ არ ჩაივლის. წადი აქედან გითხარი. Hezer'in Ömer შებნემმა უთხრა ქენანს, რომ ეზელი ომერია. Şebnem Kenan'a söylemiş. Bak şuna tarif. ამას შეხედე. Bahar. თარიღებს შეხედე. ბაჰარი. Ezel'le Bahar. ეზელი და ბაჰარი. Ali ile Bahar. ალი და ბაჰარი. Okuyayım mı sen? წაგიკითხო? He? Okuyayım mı? წაგიკითხო? Al sana not. აი შენი შვნები. Bahar. ბაჰარი. Ezel ეზელისა და ალის სუსტი წერტილი. O karı söylemiş. მან ჩააბარა მათ ბაჰარი. O karı hedef. მან მიუთითა სამიზნე. ეს მას არ უქნია. არ უქნია? კარგი. Yapmaz ha? ამას შეხედე. Al. მერტი. Mert. Can. ჯანი. Hepsi. ყველა აქ არის სტეფო, ყველა. İçimizi მან შიგნიდან დაგვანგრია. მას არ უქნია ეს. მე ვიცნობ შებნემს. წადი. იცნობ? Tanıyorsun. რა თქმა უნდა იცნობ. Al. აი შეხედე. Bunu da biliyor musun? ესეც ნაცნობია შენთვის. Eskiden de o. ეს წარსულში იყო. ახლა აღარ იკეთებს. იკეთებს, აბა რა შვრება? არაფრისთვის არ დაუნებებია თავი. ის აქ დოზისთვის მოვიდა ტეფო. ამის გარდა არც არაფერი არ სჭირდება. იცნობ არა მას? Al söyle. შეხედე. Tanıyorsun. ნახე. Bak. ნახე. Sen koydun onu. ეს შენ ჩაუგდე. Ezel. ეზელმა დაგავალა და შენ ჩაუგდე. Kafayı mı yedin? შენ რა გაგიჟდი? Niye yapayım öyle? რაში მჭირდებოდა ამის გაკეთება? იმისთვის რომ მე გამომიყენო. ისევ რომ ჩამიდო ხელში პისტოლეტი. Yapmayacağım. არ გავაკეთებ ამას. ისევ არ შემიძლია ამის გაკეთება. Ah, evet. ტეფო. Ölümsünüz lan siz. თქვენ სიკვდილივით ხართ. Etrafınızdaki თქვენ გვერდით ყველა კვდება. Kamil. კამილი მოკვდა, ბაჰარი მოკვდა, შენ პისტოლეტი მომეცი. Silah verdin. დამავალე რომ ერენი მომეკლა. Demedim lan. მსგავსი არაფერი მithქვავს. Dediniz. მითხარი. Kimin içinde dediniz. მე ჩამესმოდა თქვენი ხმები, შენ მითხარი ასროლეო, თქვენ მითხარით. ტეფო. Dedin. შენ მითხარი, თქვენ მითხარით. ერთგულებასა და ღირსებაზე მელაპარაკებოდით. რა მესმოდა ამის? ვცდილობდი ყველაფერი სწორად გამეკეთებინა. საკუთარ თავს ვუმტკიცებ, რომ ის მოღალატეა, მაგრამ მე ის მიყვარს. მიყვარს, გესმის? მიყვარს. Kafamın içinde. საკუთარ თავს ვეუბნები, რომ ასეა საჭირო, მაგრამ შინაგანი ხმა მეუბნება, ეს არ გააკეთო. Yapma diyor. მეუბნება არ გააკეთო ეს. არ გინდა. Kardeşin არ გინდა ის შენი დააო. O senin შენი უმცროსი დააო. kardeşin diyor. Bunu ateş et. ესროლე. Ateş et. ესროლე. Ateş et. ესროლე. Ateş et. ესროლე. მე არ მინდა სროლა ძმაო ალი. არ ვესვრი, არ ვესვრი. ნუ მაიძულებ ვესროლო. Ateş et. ნუ მაიძულებ ვესროლო. Ateş et. გეხვეწები, ნუ მაიძულებ, გეხვეწები მეგობარო. Ateş et. ნუ მაიძულებ რომ ვესროლო. Ali abi. Gözünü seveyim. ნუ მაიძულებ რომ ვესროლო მეგობარო. კარგი ტეფო. ყველაფერი კარგადაა მეგობარო. Arada Yusuf არის კიდევ იუსუფ ეირი. Herif tek ერთი სიტყვით შეუძლია მოკლას კიდევაც. Öyle bir adam. მაგრამ ქენანთან რომ მიაღწიო, ჯერ ის უნდა მოიშორო. Ama Kenan'a ulaşmak მერე ქენანს უნდა დავუახლოვდე. Sonra da Kenan'a ნეტა ვიცოდე როგორ მეზიზღება. რამე მირჩიე ოსტატო. შენ სხვებისგან განსხვავებული თვალით უყურებ სამყაროს. Sen meselelere Rame başka მირჩიე. taraftan bakmayı herkesten iyi biliyorsun. Bilirim. აბა რა. Şimdi ახლაც როცა ამ ყველაფერს შორიდან ვუყურებ, იცი რას ვხედავ ჯენგიზ? ეიშანი, ქენანი, ეირი. Bu სჭირდები კი მათ შენ? Sana bunların hakikaten ihtiyaçları. ნამდვილად სჭირდები? Yok. არა. O kadar da ვაზვიადებ. მე იმას გეუბნები, რასაც ვხედავ ჯენგიზ. ეიშანი მართალია. შენ ცოტა დრო გაქვს საკუთარი თავის საჩვენებლად. Az vaktin var. Kenan'ı haklı. ქენანს რომ ძლიო ჯერ უნდა მოაჯადო. Öyle bir ისე გააკეთე ჯენგიზ, რომ ქენანი შენი თანამზრახველი გახდეს. Öyle bir ისე გააკეთე, რომ კოზირი შენ გქონდეს. ისე გააკეთე, რომ ქენანის გამოყენება შეძლო ეიშანის წინააღმდეგ. Nereden bulacağım? ეგ როგორ უნდა გავაკეთო? დამშვიდდი და ჩაიდალიე. Çayını aklına gelince როგორც კი რაღაც აზრი გაგიელვებს, მას ჩაეჭიდები. ნუ განიცდი ასე სიძე. Damat. Sen karşılığını მახსოვს უფასო რჩევებს არ იძლეოდი ხოლმე. Ne oldu? ახლა რა მოხდა? Yaşlandıkça ხომ არ დაბერდი? yoksa? არა, მადლობა ღმერთს, მაგრამ მე ქენანი. Ama o Kenan. O Kenan. იცი რა დღე შეჩამაგდო? მან მომატყუა. Cengiz. ჩემი ქალიშვილი ეიშანი გამოიყენა. მერე კი მე აქ გადმომასახლა ვითომ და ჩემთვისვე სასიკეთოდ. ახლა საერთოდ ვეღარ მამჩნევს. ის ხომ ასეთი ძლიერია, მაგრამ ფეხებზე მკიდია მისი ძალა. ეს არ მადარდებს. ის ჩემი მტერია ჯენგიზ. მე და შენ საერთო მტერი გვყავს. საერთო მტერი. O bizim düşmanımız. ერთად უნდა ვიბრძოლოთ. Tabii ki öyle abi. რა თქმა უნდა. Emret. გისმენ იუსუფ. შებნემმა სამჯერ მოახერხა თავის დაძვრენა. Şimdi ne oldu? ახლა სად არის? გაქცეულია ვეძებთ. ჩვენი მტრებიც მიუხვდნენ ჩანაფიქრს. ისინიც ეძებენ. ნუ დარდობ ამაღამ ვერ გადარჩება. ჯენგიზ, მე არ ვდარდობ. სხვებმა იდარდონ. საღამომდე მოაგვარე ეს საკითხი. Akşama kadar გესმის? halledin bu işi. Tamam. კარგი. Bir de ეზელის შესახებ მინდოდა მეკითხა. Bu Ezel hiç რაღაც არსად არ ჩანს. რამიზი იცავს. ვერავის სიტყვას ვერ დააცდენინებ. რამე იდეა ხომ არ გაქვს? ეზელი დამალვას არ არის მიჩვეული. გასაიდუმლოებულ ადგილებში ძებნას დაანებე თავი. თუ მისი პოვნა გინდა, ის ახლა იქ არის, სადაც არ გიფიქრია მისი მოძებნა. პირდაპირ პასუხზე გადადი ჯენგიზ. თავის ბარში ნახე. Bu kadar diyorsun. მთლად ასეა საქმე. Ezel bu. ეს ხომ ეზელია? Senin kapına da მადლობა თქვი რომ მთლად შენი სახლის კართან არ არის. შენ საქმეს მიხედე, ჯენგიზ. ეზელ ბაირაქტარი. აიღე და გაიქეცი. Alo. ალო. Evet, დიახ, მე ვარ. Sağ olun. დიდი მადლობა. Tabii görüşürüz. რა თქმა უნდა შევხვდეთ. Bir şeylerin რაღაცების შეცვლაა საჭირო. Arayacağım. დაგირეკავთ. Desteğiniz. ძალიან მჭირდება მხარდაჭერა. რა მოხდა? Ne arıyorsun burada? აქ რას აკეთებ? შენ ხომ მიმიღე სამსახურში? მითხარი არ დააგვიანოო. კარი ღია იყო. ორშაბათობით არ ვმუშაობთ. ძალიან კარგი. ორშაბათს ჩემი საყვარელი სერიალი გადის. შემიძლია ვუყურო. მაპატიე ასე რომ გამოვიდა. არა უშავს. ხვალ მე მე წავიდე. წავიდე? რა სიზამ? კარგი. კარგი. ვიფიქრე, რადგან უკვე მოსული ვარ, იქნებ ცოტა რაღაც გავაკეთო მეთქი ბარში, მაგრამ რადგან არ გინდა, ხვალ მოვალ. კი ბატონო. თუ გინდა თუ გინდა. ამას წინათ როგორ გამოგვივიდა ლაპარაკი? როდის? იმ დროს, რომელიც არ ყოფილა, რომელ დროსაც ჩემთვის არაფერი მოგიყოლია. იმ დროს, რომელიც არ ყოფილა. ახლა კი სიპნელეში გავუჩინარდები, თითქოს აქ არც ყოფილვარ. ბადე. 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 მე და შენ ისე ვართ, თითქოს კინოში ვიყოთ. Sen bize CD. გინდოდა გეთქვა რომ CD მოიტანე? დიდი მადლობა. მე კი მინდოდა მეთქვა რომ შეგიძლია ცოტა ხანს დარჩე და ბარში იმუშაო. მართლა? სანამ პირს გააღებ, პაუზას დაელოდე ხოლმე. ბარი წესიერად მიალაგე, კარგი? კარგი. აი ეს ნამდვილად კარგი დასაწყისია. სტამბოლი 1974 წელი. მე და შენ ცუდი დასაწყისი გამოგვივიდა, ქენან. ძალიან მენატრები. რას აკეთებ რამიზ? შეყვარებული მოწაფეები ვითხართ. როდის გაქვთ ქორწილი? ასე მგონია 100 წელი გავიდა. Bana bir asır gibi geliyor. არა და ის ხომ მხოლოდ სამი თვის წინ წავიდა. პოლიცია ისევ ეძებს. Hala yokluyor. Böyle vakit geçmez. ასე დალოდება არ გამოგვივა. Bütün gün mektup yaz. მთელი დღეები წერილებს წერ, მთელი ღამეები ტელეფონით ელაპარაკები. Meşgul olacak başka სხვა საქმე მოძებნე. Ya მართლა? მერე სცენაზე ვინ გამოვა? Çıkmak istemiyor musun? შენ აღარ გინდა? İstiyorum მინდა, da მაგრამ bazen hiç ზოგჯერ ძალა არ მყოფნის. Eskisi gibi değil ki. ყველაფერი ისე არ არის, როგორც იყო. ქენანი აქ აღარ არის. Sen zaten beni შენ საერთოდ ვერ მამჩნევ. Ben hep görüyorum. მე შენ ყოველთვის გამჩნევ, სელმა. შენი სტუმრები მაღალი საზოგადოებიდან, პოლიტიკოსები, ბიზნესმენები არიან. სადაც არ უნდა წახვიდე ყველგან, უამრავი ხალხი დაგვყვება უკან. ქენანი აქ რომ ყოფილიყო. წამოდი. O masayı görüyor musun? ხედავ იმ მაგიდას? İstanbul'a ilk როცა აქ პირველად მოვხვდი, დავიფიცე, ჩემი bu masa იქნება benim მეთქი. olacak dedim. Oldu da. ასეც მოხდა. Oğlum dansözünün ცეკვა რომ დამთავრდება, გამოვაცხადე, რომ სელმა დღეს აღარ იმღერებს. çıkmayacak. Emrin olur dayı. როგორც მეტყვი ძე. Herkes gördü burada. კი, მაგრამ ისინი ხედავენ, რომ აქ ვარ. Bu masa benimse თუ ეს ჩემი მაგიდაა, ესე იგი ისე ვიქცევი, როგორც მინდა. ben de diyorum ki დღეს ჩვენ გაგართობთ. bu gece senin kafanı biraz meşgul edeceğiz. Nasıl olacak o? მაინც როგორ? Bu gece de დღეს კლუბი მთლიანად შენს განკარგულებაშია. edecek. Oğlum Ümit. ოფიციანტო, მოდი აქ. E iyi. კარგი, Anlat o zaman. მომიყევი. Sonra anlatırım. კითხე და მოგიყვები. Ailen peki? შენი ოჯახი. Onları da bilmiyorum. არაფერი ვიცი მათ შესახებ. Onların yeri ისინი განზე დგანან ამ ყველაფრისგან. Memleketteler. Sıra sende. თავიანთ სამშობლოში არიან. ახლა შენი ჯერია. Şöyle. ჩემთან ასეა, მყავს დედა. Sonra da Sıra sende. ახლა შენი ჯერია. İlk aşkın გეკითხები, მომიყევი შენი პირველი სიყვარულის შესახებ. İlk aşkım. პირველი სიყვარული. Köyden Zeliha. ზელიხა იყო ჩვენი სოფლიდან. Kapkara kocaman. დიდი შავი თვალები ჰქონდა და ძალიან შავი თმა. Kuzgun gibi. Sonra? მერე რა მოხდა? რა მოხდა? Sonra dedim იმ ტიპს ვუთხარი, შენ თუ პისტოლეტი ხარ, მე ტყვია ვარ მეთქი. Tabancanın თუ მე არ მომინდა თავსაც კი ვერ მოიკლავ მეთქი. Kendi canını bile alamazsın dedim. Tanımasam რომ არ გეცნობდე, მაგას არ დავიჯერებდი. Tanıyor musun ki? როგორ? შენ მე მიცნობ? Sen diyorum. გეკითხები, მიცნობ? Beni tanıyor musun? ჩვენ ხომ პირველად ვლაპარაკობთ. Daha ilk defa konuşuyoruz. ადრე გინახივარ ახლოდან. Daha evvel ჩემი ნამდვილი სახე გინახავს? Gerçek ben. ასეა. უკვე 12 საათია. Kenan arar. ახლა ქენანი დარეკავს. İyi bir başlangıç. თუმცა ეს კარგი დასაწყისი იყო. Ne? რისი? Nasıl? როგორ გითხრა? Gerçek ნამდვილი რამიზის გაცნობის. სტამბოლი, 2010 წელი. Buldunuz mu Ali? რა ქენი, იპოვე? შებნევი ვერა, მაგრამ სხვა რაღაც ვიპოვეთ. Bilmek istiyor ფიქრობ საჭიროა რომ ვიცოდე? მოგიწევს. Uyuşturucu. ისევ იჭღირავს. ო. მასალა მოაგროვა ჩვენზე, ჩვენი მტრებისთვის. რამდენი ხანია? რამდენი ხანია რაც მაგას აკეთებს? ბაჰარამდე დაიწყო. რა? ასეა საქმე? ვიზეა მასალა? ყველაზე. მაგაზეც არის? Var mı? Var kardeş. ხო ძმაო, მერძეც. Ne yazıyor? მაინც რა მასალაა? Kolay. Kolay lokma. ადვილი მსხვერპლიაო. Savunmasız. წერია რომ უმწეოა. ძმაო ალი. ეზელ. ეზელ, გადაწყვეტილება უნდა მიიღო. რა ვქნათ, როცა შებნემს ვიპოვით? Önce bir ჯერ იპოვე, ალი. იპოვე. Burası işte. აქ არის. ტაქსის მძღოლმა თქვა, რომ აქ მოიყვანა. შებნემ? შებნემ? Tevfik. ტევფიკ. მაპატიებ? Neredesin? სად ხარ? Sandığın şeyi მე არ მიქნია ის, რასაც შენ ფიქრობ, ტევფიკ. მითხარი, რომ მაპატიებ. Affettim bile Şebnem. Ben უკვე გაპატიე შებნემ. მე თვითონ რამდენი საშინელება მაქვს გაკეთებული. ტევფიკ, ისინი საშინელი რაღაცეების კეთებას მაიძულებდნენ. სად ხარ შებნემ? მითხარი და მოვალ. Tevfik gitmem ტევფიკ, ჩემი წასვლის დროა. ის უკვე მოვიდა. ვინ? ვინ? Merhaba. გამარჯობა. ყველაფერი გავაკეთე, რაც გინდოდათ. Beni öldürmek ახლა ყველა მე დამსდევს მოსაკლავად. içeri alın. გიხვეწებით, წამიყვანეთ აქედან. İçeri alacaktınız beni. თქვენ ხომ შემპირდით, რომ დამიცავდით? Koruyacaksınız beni değil ხომ შემპირდით? Peki. მოდი. Ama önce ჯერ შენი ჯილდო. ödülüm. ახლოს მოდი. Yaklaş. ახლოს მოდი. Yaklaş. ახლოს. Şe შე Öldürmedi. არ მოუკლავს, არ მოუკლავს. Peki. აბა რა ქნა? Kapa şunu. გათიშე, გათიშე. გაჩუმდი. წმინდა მარიამის ტაძარი. Tamam. კარგი. Kendine gel. აბა მოხვედი აზრზე. Kalkabilirsin. ადგომა შეგიძლია? სად მივდივართ? Eve dön. სახლში მივდივართ შებნემ. შებნემ? შებნემ! Vururum. მოვკლავ. Şebnem arabaya. შებნემ ჩაჯექი მანქანაში. Bin dedim. ჩაჯექი მეთქი შებნემ. შებნემ! შებნემ გიჭერ. Tuttum. გიჭერ, გიჭერ. Alo. ალო. Bir rapor verin. მინდა მოგახსენოთ, რომ შებნემი წაიყვანეს. Ali. ალი. ალიმ წაიყვანა. Ali aldı. ალო, იუსუფ. სამი უკვე იყო ჯენგიზ. ეს შენი მეოთხე ცდაა. ან მეტყვი რომ ყველაფერი გააკეთე, ან შებნემი წაიყვანეს. ჩვენ ვერა. მათ წაიყვანეს. ჩვენ თვითონ უნდა მივხედოთ ამ საქმეს. მე ხომ არ დაგავიწყდი. მტკიცებულება შენზეა იცოდე. Ne olur üstüme gelme Eyşan. ეიშან, ნუ მაიძულებ. ახლა ამის დრო არ არის. კარგი. მაშინ ქენანი გაიძულებს. ის ქვევით გელოდება. გირჩევ იუსუფს აქ ნუ შემოიყვან, ხალხის დახრჩობა უყვარს. უკვე მოასწრო ენის მოტანა. მან მითხრა, რომ ჩემმა კაცმა საქმეს ვერ გაართვა თავი. ასე ნუ მიყურებ. ეს არც მე მომწონს. გამოსავალზე არ მიგანიშნებ. და შენ? შენ მიმანიშნებ სხვა რამეზე. რა მინიშნების მოცემა შემიძლია? მოიფიქრე რამე ეშმაკური სვლა, ეშმაკური ფანდი. მაჩვენე, რომ შეგიძლია ბოლომდე მიიყვანო დაწყებული საქმე. რა ვიცი, მოიფიქრე რამე. მე გაჩვენებ, რომ შემიძლია თავის გართმევა, რადგან თავად შეწუხდი და მოხვედი აქ. არა, მე აქ სხვა საკითხთან დაკავშირებით ვარ მოსული იუსუფთან ლაპარაკი უბრალოდ დამთხვევა იყო. აქ შენს სიმამრთან დაკავშირებით ვარ. სერდარ. სერდართან დაკავშირებით? ხომ არ იცი სად არის? იო. არა. Sen bilmiyor musun? არ შენ იცი? ვუთხარი არ გამოჩნდე მეთქი, მაგრამ ნამდვილი ვირთხასავით არის. სადღაც სოროში შეძვრა. Öyledir o. ნუ ასეთია. Sen niye რატომ ეძებ? რაღაც უბრალო საქმეა. მას გონია რომ მაშინებს. უნდა რომ ეიშანს მოუყვეს მერტის ამბავი. აქამდე ისედაც ეიშანის გამო ვიცოდებდი, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი. Kesmek mi? მისი განადგურება გინდა? არ გინდა ამ კითხვას დამოუკიდებლად უპასუხო? შებნემი ვიპოვეთ, მანდ მოვიდეთ? არა, სტუმრები გვყავს. Adam mı koymuşlar? გარეთაც დგანან, რა ვქნა, მოვიდე თუ ძიას გავაგებინო. Dayıya haber vereyim. როგორ არის შებნემი? Yedik. კაიფშია, თემუზმა გაუკეთა წამალი. Ezel alo. ეზელ, გესმის ჩემი? რა მეთქვი? Bir şey söyle. მანდ მოვიდეთ თუ რა ვქნათ, სად შევხვდეთ? Buluşalım. არ მესმის, არაფერი არ მესმის. Ali bir saniye. ალი მოიცადე, ბადე, მუსიკა შეუძიე. Ali duymuyorum. ალი არ მესმის შენი ხმა. Tamam. მე თვითონ დაგირეკავ. Dayı bir dur. ძია, უსიამოვნება გვაქვს. Zor bir karar ver. ძალიან რთული გადაწყვეტილება უნდა მივიღო. რთული გადაწყვეტილება? ისეთი არაფერია. წადი, შენ საქმეს მიხედე. მაბატი. ღელფასი რამდენი მექნება? რა? ყოველთვის ასე ვაკეთებ. დავუშვათ რაღაც რთული გადაწყვეტილება უნდა მივიღო. ჩემ შემთხვევაში მაგალითად რომელი ტანსაცმელი უნდა ვიყიდო? ხუმრობ. ბოდიში, მაგრამ ჯერ ვერ მივხვდი ხელფასთან დაკავშირებით რა მითხარი. მოკლედ ასე უნდა გააკეთო. მარტივ საკითხებზე გადაერთვები. ჯერ რაღაც ყოველდღიური პრობლემა გადაჭერე. კარგი მიდგომაა. აბა, რამდენი მექნება? ხელფასი. არ ვიცი, არ მიფიქრია. გასაგებია. შენ არ შეგიძლია არანაირი გადაწყვეტილების მიღება. 1000 lira. 1000 ლირა გაწყობს? 1000 lira, 1000 lira. თუ შენ ამბობ, მაწყობს. რომელ საათზე უნდა მოვიდე? 5-ზე, 5-ისთვის მოხვალ და ღამის 3-მდე იმუშავებ, ორშაბათის გარდა. მშვენიერია, ოღონდ უფრო სწრაფად უნდა მიპასუხო. ბოთლებში რამდენი სასმელია, უნდა გაიზომოს. გააკეთე. მოიცადე, დევ ფიქთან ერთად გააკეთებ ბანგას. ფორმა უნდა გვეცვას? ნუ ფიქრობ, უცებ მიპასუხე. არა, უბრალოდ ჯინსი და მაისური. ნახევარ წელიწადში ხელფას მომიმატებთ? არა. დაზღვევა? არ გაქვს. ბაღშამი? გაქვს. ახლა მიიღე გადაწყვეტილება. მითხარი, რაც იფიქრე. მომიწევს ამის გაკეთება. მომიწევს ამის გაკეთება. ხედავ, რა მარტივია. Ne kadar kolaymış. Evet. ხო. Ne kadar? ყველაფერი ძალიან მარტივია. ბადე, შენ საქმეს თუ მორჩი სახლში წადი. Şimdi. ახლავე. Abi. მეგობარო. სანამ ეზელი არ დარეკავს, აქ დაველოდებით. არა უშავს. ტეფო, გარეთ გადი ნახე რა ხდება. უთითო უკან მოგვყვებოდა. არაფერი არ მოხდება. უბრალოდ დავილაპარაკებთ. ცოტა წყნარად. ტეფო, შენ გიყვარს ეს გოგო, უკვე გავიგეთ. მაგრამ შენი თვალით ნახე ყველაფერი. კიდევ ფიქრობ, რომ კარგად იცნობ. ის მათ არ წაჰყოლია, ჩვენთან დარჩა. რომ წაჰყოლოდა, ახლა უკვე ყელგამოჭრილი იქნებოდა. რა გგონია, თემუზმა რატომ გაუკეთა წამალი? ხვალ გაზეთებში წაიკითხავდი სტატიას საწყალ სტუდენტ გოგონაზე, რომელიც სახლიდან გაიქცა. მესმის, სულელი არ ვარ. ეს არის ჯაშუშობის საზღაური, ტეფო. კარგად ვიცნობთ მათ. ისინი ასეთ რამეს არავის აპატიებენ. მაგრამ ჩვენ მათ არ ვგავართ ალი. სწორედ ასეა. იმიტომაც არის ის აქ. შენ გენდობა. სჯერა რომ აპატიებ. Ben bir dışarıya bakayım. წავალ ვნახავ რა ხდება. ამ ბოლო დროს ბევრი რამ გავიგე შენ შესახებ, გადავწყვიტე გამეცანი. შესანიშნავია. რას ფიქრობ, რატომ მოვედით აქ? ჩემ გასაცნობად. ასეა. მოდი გავიცნოთ ერთმანეთი. ნორმალურად არავინ წარგვადგინა ერთმანეთს. ჩვენ გონიერი ადამიანები ვართ. შესანიშნავია. და გვიყვარს, ვინც გონების კარნახს უსმენს. სულ ერთია, ვინ არიან ისინი. ვცდილობთ ძალადობას მოვერიდოთ. ჩვენ საქმიანი ხალხი ვართ. აქ 20 ჯერ იმაზე მეტია, რასაც ეს დაწესებულება მოგიტანს. საქვეა თვითმფრინავის ბილეთიც. წადი სადმე, დაისვენე. ხელგაშლილი ბრძანდებით ბატონო იუსუფ. მაგრამ თქვენ შემოთავაზებას ვერ მივიღებ. იმათზე ნერვიულობ, ვინც აქ დარჩება? ჩამოწერე მათი სახელები და ისინი იუსუფ ეირის მფარველობის ქვეშ იქნებიან. სიტყვას გაძლევ. ძია. მასზე მფარველობა არ ვრცელდება. თუ ასეა იძულებული ვარ უარი გითხრათ. ძვირფასო ეზელ. შენ ვერ მიხვდი რამდენად სერიოზულადაა საქმე, როგორც ყოველთვის. ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ არავინ არ დაშავდეს. ჩვენ ხომ ველურები არ ვართ. კარგი. ჯენგიზი. დიდად არ გიждები მასზე, არა? შესაძლოა ის მოგცე. შესაძლოა. შესაძლოა, მაგრამ მე თვითონ გარანტიით მივიღებ მას. ბატონო იუსუფ, თქვენ ხომ ბიზნესმენი ბრძანდებით? ის მომესცით, რასაც მე თვითონ ვერ ავიღებ. მაინც რა არის ეს? არაფერი. თქვენი კალამი. წამოდი, გავისეირნოთ. ჩვენ ორმა საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. Çıkarım. თქვენ გამარჯობათ. მაბადიეთ ბატონო ეზელ. გადავწყვიტე თქვენ სტუმრებს გავმასპინძლებოდი. თუმცა ამის ნებართვა თქვენთვის არ მithოვია. მაგრამ ვიცი რომ წინააღმდეგი არ იქნებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მიირთვით. 12 საათზე ღონისძიება გვაქვს. İlk kimle konuştun? პირველი ვინ მოვიდა შენთან? თემუზი. პირველი ის მოვიდა. Ne kadar ver? რამდენი გადაგიხადეს? ისე არ არის, როგორც ფიქრობ. საზიზღარო. ეს როგორ გაუკეთე იმას? Yapılır mı lan? ჯანდაბას ჩვენი თავი, მაგრამ ტეფოს შეუყვარდი. მას უყვარხარ, ხომ იცი მისი წარსulis შესახებ ეს როგორ გაუკეთე? Geçmişini biliyorsun lan. როგორ? O herife yapılır mı? მიპასუხე, როგორ გააკეთე ეს? ისე არ არის, როგორც შენ გონია. რა არ არის ისე? Bu da mı zannettiğim gibi değil ha? Bu da ეს რა არის? მიპასუხე, ეს რა არის? Göstermedim herife. Herife göster. არც ის არ არის ისე, როგორც მგონია. ეს არ მიჩვენებია, თორე მთლად გაგიჯდებოდა, უსინდისო. ვკითხულობ. არ გინდა. Mayıs 2010 2010 წლის მაისი. ტევფიკს მოვწონვარ. ნუ კითხულობ. Buradaki en მათგან ის ყველაზე მარტივია. Anadolu'nun ანტალიიდანაა. ნამდვილი სოფლელია. hiçbir iyi özellik. არაფრის უნარი არ გააჩნია. დაქირავებული ჯაშუშია, დაქირავებული მკვლელი. Sürekli bana bak. სულ მიყურებს. ეს ცოტათი მაშინებს კიდეც, მაგრამ ის სუსტი რგოლია. Ezik. Ona დაკნინებულ მდგომარეობაშია. საკმარისია ჩემი სიმპათია ვაჩვენო, მაშინვე გადმოვიბირებ ჩემს მხარეს. başladım bile. უკვე დავიწყე ეს. ერთ კვირაში ჩემზე შეყვარებული იქნება. Haftası be. რა ერთი კვირა? İlk günden aşık. დანახვისთანავე შემიყვარდა. თქვენი ლაპარაკი მოვისმინე. ოდე ჩემი მეგობრები დავპატიჟე. არ ვიცი ღირდა თუ არა ამის გაკეთება. შენ მე სიკვდილს გადამარჩინე. Iska. ავაცილე. Sevdim burayı. სასიამოვნო ადგილია. კარგი ინტერიერი გაქვთ. Daha yeni. ეს ესაა დავიწყე. გაფართოებას ვაპირებ. Alem adam. საინტერესო ვინმე ხარ. Cengiz'i იქნებ ჯენგიზი რამის მივცეთ და შენ ჩემთან წამოხვიდე. მომეწონე. შესაძლოა ერთხელაც ერთ მაგიდასთან დავსხდეთ. რატომაც არა? შენ შენს ბებერს დაარწმუნებ, მე ქენანს ვეტყვი ერთ ორ სიტყვას. შევეშვებით იმათ და ჩვენს საქმეებს მივხედავთ. ნახე როგორ შემოტრიალდა ყველაფერი. მზად ვიყავი შენ მოსაკლავად, მაგრამ საერთო ენა გამოვნახეთ. შესაძლოა ეს ახალი ტალღაა შენს ცხოვრებაში. Talihin dönmüştür. ვილაპარაკოთ ამაზე. ნებისმიერ წუთს გელოდებით. ყველაფერი გაიგეთ მის შესახებ. დიდი ხნის სიცოცხლე აღარ უწერია. ძია. ეირი იყო აქ. არ მოხვიდე, არ არის საჭირო. არაფერი არ მომხდარა. კულტურულად გამოვუცხადეთ ერთმანეთს ომი. ომი, ძია. განადგურების ბრძანება უნდა გავცე. მაგრამ როგორ? თვალები დავხუჭო და იარაღს გამოვკრე თითი? ასეც არ გამოვა. ამას შორიდან და აუღელვებლად გავაკეთებ. Emri ver. ბრძანებას გავცემ და Sen nasıl შენ როგორ აკეთებ ამას? ჯერ ჩემს გონებაში გამოვკრავ თითს იარაღს, შვილო. თვალებს ვხუჭავ და იმ ადამიანს წარმოვიდგენ. საკუთარ თავს ვეკითხები დაიმსახურა თუ არა სიკვდილი. Hak etti mi ölmeyi? ალი. შებნემი შენთან ერთადაა? კი. გააკეთე შენი საქმე. რა გითხრა ეზელმა? რა გითხრა მეთქი ალი? Yap dedi. მითხრა რომ ჩემი საქმე უნდა გავაკეთო. ყველაფერი ისე არ არის, ტევფიკ, როგორც შენ გგონია. შენ არა, ტეფო, შენ არა. Hep bendim be ეს ყოველთვის მე ვიყავი. Bari bu sefer ახლა მაინც თქვი სიმართლე. Varna'ya falan ჩვენ აქედან არსად არ წავალთ, არა? Yok lan. არა, წავალთ. Nerede gideceğiz? წავალთ. Kumarhane falan. კაზინოს არ გავხსნით. Hikaye. საქმეც ესაა. Sevdiğim kadını kötü adamların elinden მე ვერ ვიხსნი საყვარელ ქალს ბოროტი ხალხისგან. ჩვენ ვერ ვიცხოვრებთ დიდხანს და ბედნიერად. Zor bir. ყველაფერი რთულადაა, ტეფო. Zor. ძალიან რთულადაა. Denedim ama değil mi? მაგრამ მე ვცდილობდი ხომ ასეა? Ha denedim. მე ვცდილობდი. Denedim. ვცდილობდი მეგობარო. Denedim. Sen dışarı გარეთ გადი ალი, ნახე რა ხდება. Neredeyse. სადაცაა ისინი მოვლენ. ტევფიკ, გეხვეწები, მომისმინე. ისე არ არის საქმე, როგორც შენ გგონია. მე თვითონ არ მივსულვარ მათთან. უბრალოდ რაღაც სისულელე ჩავიდინე. ქამილი რომ მოკვდა, ძალიან გავბრაზდი თქვენზე. ბარში წავედი და დავთვერი. როგორც ადრე ვაკეთებდი ამას. მერე ჩვენთან ვიღაც კაცი მოვიდა, უცნობი. ხო და იმას წავტევი. გეყოფა შებნემ. ყველაფერი ისე არ არის, როგორც შენ გგონია. Aferin. ყოჩაღ, ჭკვიანი გოგო ხარ. İşte აი შენი ჯილდო. Zorladı beni. ის ყოველდღე მაიძულებდა ამის გაკეთებას. გახსოვს ყოველდღე რომ მირეკავდი. Arıyordu beni. İyi miyim? გახსოვს? İyidir Tevfik. ყველაფერი კარგადაა ტევფიკ. შენთან? Yok ya. არა. Bugün de დღესაც სახლში დავრჩები. film falan seyredeceğim. რამე ფილმს ვნახავ. Okey. კარგი, კარგად იყავი. Aferin. ყოჩაღ. O zaman აი შენი ჯილდო. ödülün. გაიღე. Her gün zorladı beni. ყოველდღე ძალით მიკეთებდა. Tehdit მემუქრებოდა. ოთახში მკეტავდა რომ არ გავქცეულიყავი. Kaç Kaçmayayım diye მანამდე მაიძულებდა, სანამ zorla yaptım. სანამ Ta ki რომ იცოდე როგორ მცხვენია. çok utanıyorum. სანამ იმ მდგომარეობამდე არ მივედი, რომ გაქცევა ağar შემეძლო. Ta ki ben kaçamayana kadar. აღარაფერი შემეძლო. Aferin. ღოჩაღ. İşte. აი ჯილდო. Ödülü. აიღე. Bu nasıl bir şey biliyor შენ გესმის ეს რა არის? Bana inanmıyorsun. არ გჯერა ჩემი, არა? Sana yalan söylüyorum. მე ხომ მოგატყუე. Ama gözlerim მაგრამ თვალებში რომ მიყურებ, მაშინაც არ გჯერა? Kağıtlara bakınca inanıyorsun. ქაღალდების გჯერა და ჩემი თვალების არა? კარგი, ტევფიკ. İnanma. ნუ დამიჯერებ. Ama ben hiçbirinizi sat. მაგრამ არც ერთი თქვენთაგანი არ გამიყიდია. ის კაცი ამ ქვეყნად ყველაზე მეტად მძულს. Geldiler. ისინი უკვე აქ არიან, ტეფო. Senin için kaldım. მე მხოლოდ შენ გამო დავრჩი. Senin için gittim o adamın მასთან შენ გამო დავდიოდი. Eğilip kokluyordu. დაიხრებოდა და მსუნავდა ხოლმე, რომ იცოდე რა საზიზღრობა იყო. Ama hiç მაგრამ ვითმენდი, სანამ ყველაფერი დამთავრდებოდა. Bana inansınlar ვითმენდი, რომ მათ თავისიანად მივეღე, diye kaldım. რომ დაეჯერებინათ ჩემთვის. Niye? რატომ? Şu kadar kaldım. თითქმის მივედი მიზანთან. İnanıyorlardı. თითქმის დაიჯერეს ჩემი. Senin ne istediğini biliyorum. მე ვიცოდი, რაც უნდა და ეზელს. Sevdiğim adamla მინდოდა ყველაფერი გამერკვია და თქვენთან მოვსულიყავი. აჩქარდი, ისინი უკვე აქ არიან, ტეფო. İnanmıyorum. არ მჯერა შენი შებნა. Denedim. მე ვცდილობდი, ტევფიკ. რა გაეწყობა? Ne yapayım? მე ვცდილობდი, საყვარელო. Denedim aşkım. Kardeş. მეგობარო. Ben uslanmam. მე გამოუსწორებელი ვარ, არა ალი? ჰა? რა? სტამბოლი, 1974 წელი. ალო, ქენან. უკვე ვფიქრობდი, რომ არ მიპასუხებდი. როდის არ მიპასუხია? უკვე 4 თვეა სცენიდან გამოურბი ვარ, იმიტომ რომ შენ გიპასუხო. არ გამიბრაზდე. შენ რომ არ იყო აქ ნამდვილად გავგიჟდებოდი სელმა. შენთან ყველაფერი კარგადაა? ო. ძალიან მენატრები. კარგი. ახლა უნდა წავიდე. ცოტა ხანს მოიცადე. რომ იცოდე როგორ ცივა აქ. არავის არ ვიცნობ, გამოკეტილი ვზივარ. გავგიჟდები სელმა. პოლიცია უფრო იშვიათად მოდის. ცოტა ხანს კიდევ გაუძელი. შენც გენატრები? რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა უნდა წავიდე. ძალიან? ხო, ძალიან. ძალიან, ძალიან. Çok özledim. მენატრები. Ben de seni çok ძალიან მენატრები. Anlatsana biraz. მომიყვევი რა ხდება თქვენთან? Nasıl oralar? Nasıl olsun? ყველაფერი ისეა, როგორც ყოველთვის. კლუბი ყოველ ღამეს ავსეა. Tamam Kenancığım. ხო, ქენან, მეც. Ben de seni. აბა, რა სიტყვით ბატონო რამიზ? მოგეწონათ? Gel. ჩაჯექი. Gel Şehrazat. Bugün sizin için dans. დღეს თქვენთვის ვცეკვავდი. Müziğimi de kendim. კაბაც თვითონ შევარჩიე. Beğendiğiniz. მიხარია რომ მოგეწონათ. Benim işim მე უკვე მოვრჩი. Gezmeye gidiyoruz. მგონი გასეირნებას ვაპირებდით. უკვე გვიანია. Geçtim ben. გადავიფიქრე. Böyle iyi. აქაც კარგად ვარ. Otursana. გაჯექი ჩვენთან ერთად. Gelsene. დალია. რას ბედავ სხვებისთან დასწრებით? შენი საქმე არ არის. წადი იმ შენ მოცეკვავესთან. ეჭვიანო? მე რატომ უნდა ვიეჭვიანო? ვერ გავიგე, მე უნდა დაგელოდებოდი, სანამ ტელეფონში ინაზებოდი. ეს ხომ ქენანია? ქენანი. ქენანი, ქენანი, მორჩა, მომბეზრდა. 4 თვეა მხოლოდ ქენანი მესმის. შევცდი შენში. წადი აქედან. Kenan yok senin. ქენანი აქ არ არის. შემომჩნიე. გგონია ისიც შენნაირია? მაინც როგორი ვარ? უხეში. რა თქმა უნდა. ძია. შენი ყველას ეშინია. Tabii. აბა ერთი არ შეეშინდეთ. აი შენ. არც სინდისი გაქვს, არც ნამუსი, მაგრამ შენ ვერ მიიღებ ყველაფერს, რასაც მოისურვებ. მივიღებ. ვერ მიიღებ. ძალით შეუძლებელია ყველაფრის მიღწევა. გამაგებინე. სულ არ გაქვს სინდისი. არაფერი გამოგივა. შენ ველური ხარ. ველური. სტამბოლი, 2010 წელი. Bilmediğim çok şey var hayatta. ბევრი რამ არ ვიცი ცხოვრების შესახებ. Bir kadını კაცი პირველად როდის ამოიცნობს ქალს? არ ვიცი. Ona söylenecek. როდის არჩევ სიტყვებს იმისთვის, რომ მას გამოუტყდეს? Çok uzakta მაშინაც კი, როცა შორიდან იცის, სად არის და რას აკეთებს. Ne yaptığını bilince mi? როგორ ხარ ჩემო ქერათმიანო? Ya da ან და მაშინ, როცა მზად ხარ ყველაფერი მისცე მას და მთელ მსოფლიოს დაუპირისპირდე მის გამო. yanında kaldığında mı? Denedim. მე ვცდილობდი. En azından denedim. ვცდილობდი მაინც. Geleceğim dedi. ის შემპირდა. Ezel'in istediklerini შენ პირდა გავიგებ რაც სჭირდება ეზელს და დავბრუნდებიო. შენ ყველა საზღვარს გადახვედი. ყველა საზღვარს. ყველანი გავკიდე ქალის გულისთვის. ყველანი გავკიდე. შენ გესმის რა ჩაიდინე ტევფიკ? Evet. კი. აქ შენი ადგილი აღარ არის. Biliyorum. ვიცი. შენ ყველაფერი დაკარგე ტევფიკ. იდიოტო. Kızma be abi. ნუ ბრაზობ მეგობარო. როგორც არ უნდა გავბრაზდე. შენ ხო მეც დამკარგე. Nasıl kızmayayım? გამაგებინე, როგორ არ უნდა გავბრაზდე. Olsun. მნიშვნელობა არა აქვს. Belki bir იქნებ ოდეს მე მაპატიოთ. ან სხვა თუ არაფერი. Belki bir gün გაიგოთ მაინც ჩემი. Ne dedim sana? რას გეუბნებოდი? ისევ ტყუილის სათქმელად მოხვედი? არაფერი არ შეცვლილა ჩემო გოგონა. Vallahi შეიცვალა. Artık içlerindeyim. მე მოვახერხე მათთან შეღწევა. Bu da benden ეს საჩუქარია ჩემგან. Serdar'ın adresi. სერდარის მისამართი. Mert'i öldüren adam. მერტის მკვლელის. Bunu istemiyor muydun? შენ ხომ ამას ეძებდი? ტევფიკ. ტევფიკ. კარი დაკეტე. Bir erkek bir kadını ne zaman ქერა ქალი დაიჯერეს. Daha bugün öğrendim. Hiçbir zaman. კაცი პირველად როდის ამოიცნობს ქალს, ამას მხოლოდ ახლა მივხვდი. Tabii ki inandılar. დაიჯერეს. მინდა გითხრა, რომ ჯერ არ მინახავს საქმის ასე უზადოდ შესრულება. Bu da bir şey. ეს ჯერ არაფერია. Bir şey. ეს უკვე რაღაც არის. ჩვენი ჯაშუში კიდევ უფრო ღრმად შეიყვანე ჩვენს მტრებთან. ჩემს მტრებს მივცემ კაცს, რომელიც მაღიზიანებდა. მე ჯერ ახლა დავიწყე. ჩვენ დავიწყეთ. ჩვენზე ორივეზე ილაპარაკე. მინდა ერთი რამ გკითხო. როგორ გონია, ეიშანი იდარდებს? Ezel'in babasını öldürdü. ეზელი მამამისს რომ მოკლავს? Üzülecek. იდარდებს. Kızacak. და გაბრაზდება. O kadar çok თანაც ისე გაბრაზდება, რომ ეზელის ხელშეუხებლობა საერთოდ დაავიწყდება. Bir şey olmasın kuralını unutacak. შენ მაჯობე. შენ მეც კი მაჯობე. პარტნიორო. ეზელ! ეზელ! Ulan gözün dünyayı შენ ხომ შენს ირგვლივ ვერაფერს ვერ ამჩნევ. გეგმა არ გაქვს. იმაზეც კი არ გიფიქრია. Değil, değil mi? მიგეხედ, მოგეხედა. ეზელ! შენ რა მართლა ფეხებზე კიდია? ეზელ, მოდი ის გააკეთე, რაც ყველაზე კარგად გამოგდის. Düşün. დაფიქრდი. Bu adresi ვინ მოგცა ეს მისამართი? შებნემ. შებნემმა. Kaç aydır ეს ის არ არის, ვინც უკვე რამოდენიმე თვეა ვღალატობს. საიდან იცი, რომ ახლაც არ გაგვყიდის? განა ამაზე უკეთესი მახის მოფიქრება შეიძლება? ვიღაცის სახლში შევარდები პისტოლეტით ხელში ის არც კი ჩაჯდება. Ezel, tuzak. ეზელ, ეს მახეა, მახე. Öyle çıkarsa თუ ასეა ძალიან მეცოდება ტეფო. Ne yazık. ძალიან ცოდო იქნება. Tefo'ya. მას ხომ Tefo'ya yazık. მას ხომ ასე ძალიან უყვარს ის, ყველაზე მეტად ის შემეცოდება. მე არ მესწავლება რა საშინელებაა, როცა ასე ბინძურად გატყუებენ. Yani? მერე? Yani? მერე ის რომ sen burada შენ აქ დამელოდები. Ezel! ეზელ. თუ არ დაუბრუნდები, ტეფოს მოუფრთხილდი, რამე სისურველი არ ჩაიდინოს. ბარი შენ დაგრჩება. ჰა. ხო, კიდევ. bir de Ne bir de bir რა, რა? კიდევ რა? Şu Azat'la senin ne აზადთან რა ურთიერთობა გაქვს? Soygun შენ მითხარი ის ძარცვა სერდარის იდეა იყო? Sen demiştin. მცველის მოკლას. Görevli ახლა მან საკუთარი ხელით მოკლა ჩემი ძმა, ალი. Şimdi de kendi elleriyle საკუთარი ხელით. kardeşimi öldürdü Ali. İyi tamam sen git. მიდი აქ დაგელოდები. Ben kolaçan სროლის ხმას თუ გავიგონებ, მანქანას მოვიყვან. Silah sesi duyunca da arabayla gelirim. დაიძინე. Öyle. Önce sen. ჯერ შენ. Uykum yok ki benim. მე არ მეძინება. Tevfik. ტევფიკ. Neler yaptın? ეს რა გააკეთე ჩემი გულისთვის? Sonra konuşuruz. ამაზე მერე ვილაპარაკოთ. Döndüğümde anladım. უკან როცა დავბრუნდი, მერე მივხვდი. Ezel'le Ali'nin karşısında შენ ეძელისა და ალის წინ იდგე. Oyunum. ჩემ გამო შენ მხოლოდ საკუთარი თავი კი არა. Benim için ისინიც sadece საფრთხის წინაშე დააყენე. Tevfik. Onurunu da tehlikeye attın. Attım değil mi? ო, დავაყენე. Ali ile arkadaş. შენთვის ხომ ასეთი ძვირფასია ალისთან მეგობრობა? Hepsini ეს ყველაფერი Sonra? მერე. Bu kadar çok მართლა ასე ძალიან გიყვარვარ? ო. Bu kadar sev. ასე ძალიან ნუ გიყვარვარ. Duydun mu? გესმის? Bu kadar sev. ნუ გიყვარვარ. Ha Eyşan. ეიშან, Gittin mi diye aradım. მინდოდა მეკითხა უკვე მიხვედი თუ არა. Aa, ne demek canım rica რა ederim. ძვირფასო? არაფერს. Amaç sevenleri ერთმანეთის მოყვარული ადამიანები ერთად უნდა იყვნენ. Ha. Bayağıdır ilk შეატყვე რომ პირველად ხარ ჩემი მადლიერი, ასეა? Güzel ეს უკვე პროგრესია. Güzel gelişmeler. Manyak mısın sen? გაგიჟდე? Anlamıyor musun? სიკვდილი გინდა? Ben yapamam. ვერ გავაკეთებ ამას. Artık istemiyorum. აღარ შემიძლია და აღარ მინდა. Söylersin kime. უთხარი ყველას, ვისაც საჭიროა. ნუ რა თქმა უნდა. Gönderir miyim რა seni ben გგონია seni აქ buraya kadar მოსულს ისე უკან გაგიშვებ? Tevfik'e bunu yapamam. ტევფიკს ასე ვეღარ მოვექცევი. Neler feda ettim. რომ იცოდე რამხელა მსხვერპლზე მიდის ჩემს გამო. Anlaşıldı. მივხვდი. Pişmanlık სინანულმა გძლია? Bana მას aşık. ვუყვარვარ. Ne demek sen biliyor გესმის ეს რას ნიშნავს? O olmasaydı ölmüş. ის რომ არ ყოფილიყო ახლა მკვდარი ვიქნებოდი. Onu nasıl yatırım şimdi? ტევფიკის გვერდით როგორ უნდა დავიძინო? Işıl, Işıl. რა კარგი გოგო ხარ. Merak etme Sincan. ნუ დარდობ ჩემო ქერათმიანო. Tefo'ya bir şey ტეფოს არაფერი არ მოუვა. Zorunda değil. ის არ არის ჩვენი Nereden პრობლემა. bileyim bir şey? მე რა ვიცი რომ ასეა. Neden söyledin Serdar'a? სერდარის ამბავი რატომ მითხარი? planlıyorsun, რა Cengiz? ჩაიფიქრე ჯენგიზ? Anlatmadan gitmeyeceğim. აქედან არ წავალ სანამ არ მეტყვი. Tamam. კარგი. Ama birine bir მაგრამ şey სიტყვა რომ söyleyecek დაგცდეს ვინმესთან. Önce senin ne ჯერ ერთი olduğunu ყველა გაიგებს çıkar. ვინ ხარ. Önce seni harcarlar. მერე პირველი შენ მოკვდები ჩემო ქერათმიანო. Anlat o zaman. მიდი თქვი. Kim o? ვინ არის? ზესუმზირა დაგავიწყდათ. ზესუმზირა? Deyince Ezel? ეზელ. Kardeşim. ჩემი ძმისთვის. Sana adresi verdim. მისამართი მოგეცი, რომ ეზელმა სერდალი მოკლას. Çünkü Ezel ეს ეიშანის დასანახად მოხდება. Bunu da Eyşan'ın ყველაფერი დავგეგმე. istiyorum. ჯერ სად ხარ? მერე დავიწყებ მოქმედებას. ნელ-ნელა მოუყვები ეიშანს ყველაფერს, რაც ქენანმა გააკეთა. Eyşan'a Kenan'ın yaptığı ყველაფერს მოვუყვები. anlatacağım. Ne yaptı? რა გააკეთა? Önce Serdar'a ჯერ სერდარს მერტის მოკვლა დაავალა. O kaza. მაშინ ხომ ავარია მოხდა? Sonra Ezel'i მერე სერდარი ეზელს ჩაუგდო ხელში. Onu da sen verdin. კი, მაგრამ ეს ხომ შენ გააკეთე? მაგრამ ის ხომ ვერ გაიგებს ამას. Böylece Eyşan ეიშანი ერთდროულად ამოიგდებს თავიდან ეზელსაც და ქენანსაც. kafasında. ისევ ერთად დავაწყობთ გეგმებს. ისევ ავალთ მწვერვალზე. Yeniden en tepeye ერთად. çıkacağız. Birlikte. გასაგებია? Korkunç. საშინელი ადამიანი ხარ. Sevgili Şebnem. შებნემ ლამაზო, სიყვარულთან ორჯოფობასა და ტირილს საერთო არაფერი აქვს. Öyle aşık olunur. დაგიჭირე. Sen hadi annene. დედასთან წადი დროზე. დროზე წადი მეთქი დედასთან. Ezel abi. ღია ეზელ. რას აკეთებთ მანდ უჩემოდ? შენ აქ რა გინდა? ჯანი რატომ არის აქ? Dedesini görmeye. ბაბუამისის სანახავად მოვიყვანე. დედა! რას აკეთებს მეთქი ჯანი აქ? ეზელ, ჩვენ როგორ შევთანხმდით? ახლა გინდა ესეც წამართვა? აბა, აქვე გააკეთებ ამას. მისი თანდასწრებით? ჩვენ შევთანხმდით. შეასრულე დაპირება. ახლავე წაიყვანე ჯანი სახლში. Hiçbir yere არსად არ წავიყვან, ის ჩემი შვილია. წავედი ჯან. Bir daha getirmeyeceksin. აქ არასდროს აღარ მოიყვან. და თუ მოიყვან? ეზელ გამიშვი. გინდა ყველაფერი ვუთხრა? ვუთხრა? ვინ არის დედამისი? არ წამოვალ. წავედით. Anneme getir. დედაჩემთან წავიყვან, როგორც შევთანხმდით. არ წამოვალ, გამიშვი. ჯან. ეზელ! ეზელ! ალი, უთხარი რომ ტკივა. წავედით. Tamam, tamam, hadi. გავუშვი. კარგი ძმაბელო, წამოდი. Sen. შენ. Sen. შენ. O mu? რა? O ne yaptı? რა გააკეთა? O mu ne რა გააკეთა? რა გააკეთა? ეზელ! ეზელ! Bugün. დღეს. Nereye სადაც არ უნდა წახვიდე. დღეს. Bitti. ყველაფერი მორჩა. ყველაფერი უკვე წარსულშია, ყველაფერი რაც მოხდა წარსულში დარჩა. შენ მე დაწამართვე. ნანა ეს საკმარისი არ არის. მამაჩემს არ დაგითმობ. ყველაფერი მორჩა ომერ. Geliyorlar mı almaya? უკვე მიდიან? დროზე. Adam deli. ის ხომ არანორმალურია? Canı niye götürdün? ჯანი რატომ წაიყვანე თან? Dedim. Babamı seviyor Can. ჯანს უყვარს ბაბუამისი. მინდოდა გამეხარებინა ჯენგიზ. Geliyorlar mı? მითხარი მოგვაკითხავს ვინმე? Affedersin. მაპატია, ისინი უკვე მოდიან. მალე იქნებიან მანდ. ნუ გავბრაზდებით ერთმანეთზე. ეზელმა ატეხა ეს საურზაური, ჩვენ არაფერ შუაში ვართ. ო. Cengiz. ჯენგიზ. Bir itiraf. მინდა რაღაცაში გამოგიტყდე. Kenan'dan da istemiştim. ქენანსაც ვთხოვე მამაჩემის პოვნაში დახმარება. მან ვერ შეძლო ეს. შენ კი მოახერხე, გმადლობ. Küçümseme Eyşan. არ ღირს ჯენგიზად აი შესაძლებლობებში ეჭვის შეტანა ეიშან. ყველას შეეძლო ამის დავიწყება, მაგრამ მე კარგად მახსოვს. შენც გყავს ოჯახი. Gittiler baba. ისინი უკვე წავიდნენ მამა, ნუ ნერვიულობ. შენ მას ომერი დაუძახე. Sen ona ასეა? Ömer dedin. ომერი დაუძახე? Demek აი, onun için თურმე bu kadar რატომ ოცნებობდა zaman ამდენ ხანს intikam შურისძიებაზე? peşindeydi? Hay Allah, მაშინ მე როგორ ვერ მივხვდი ამას? nasıl anlamadım? თქვენ როგორ დაგანებათ თავი? Nasıl bıraktı sizi? Niye ალისთან ერთად რატომ არის? beraber? Bitti çünkü. იმიტომ რომ ყველაფერი დამთავრდა. Öyle aşıktım ki მე ben ის გიჟურად მიყვარდა. Sen bile შენც კი ვერ შეძლე ამ სიყვარულის წაშლა. Cengiz bile. ვერ შეძლეს ვერც ჯენგიზმა, ვერც ქენანმა. Ama Ezel bitirdi. თვითონ ეზელმა დაუსვა მას წერტილი. ყველაფერი დამთავრდა. Biz de unutalım artık მოდი baba. დავივიწყოთ ეს ამბავი მამა. Nasıl როგორ უნდა unutacağız დავივიწყოთ ეიშან? Ჯანან ჯანი ხო მისი შვილია. Mert გამოდის რომ მერტი მისი ძმაა. Geldi araba. მანქანა მოვიდა, წავედით. Biliyor. მან იცის. Biliyor. მან იცის. რატომ ეჭხბებოდი ბაბუას? მას არაფერი დაუშავებია. Eve bir gidelim. სახლში მივალ და იქ ვილაპარაკებ. ის ჩემი სახლი არ არის. გაჩემდი. Ezel. ეზელ, გეყოფა. İn arabadan. გადმოდი მანქანიდან. არ გადმოვალ. გადმოდი მეთქი გითხარი. თუ ასეა წელით გადამიყვანე. მოდი აქ. Gelmeyeceğim ya. არ წამოვალ. Yürü dedim. წამოხვალ რომ გეუბნები. Hepsini babama მამაჩემს ვეტყვი ყველაფერს, ნახავ რას გიზამს. yapacak sana. Bir sus ya. გაჩემდი მეთქი ჯან. Sen beni kurtar. მამა მიშველის გაგანადგურებს, აი ნახავ. მიიღებ იმას, რის ღირსიც ხარ. მამაჩემი გაგანადგურებს. Gösterecek. ინანებ რომ საერთოდ გაჩნდი ამ ქვეყანაზე, გესმის? Mahvedecek. მამაჩემი გაგანადგურებს. Pişman edecek. Duydun mu? ინანებ რომ დაიბადე. Ettiniz ისედაც zaten. ვნანო. Hepiniz ettiniz. იმის გამო და მთელი თქვენი ოჯახის გამო. ჯან. ჯან. Sen benim arkadaşım değilsin. შენ ჩემი მეგობარი აღარ ხარ. Bir daha seni. შენი დანახვა აღარ მინდა. Ali abi. ძე ალი. Babama söyle. მამაჩემს უთხარი რომ აქედან წამიყვანოს. Yoksa kaçarım. იცოდე გავიპარები და ვერავინ ვეღარ მიპოვის. Tamam. კარგი, მოდი ჩემთან, მოდი. Bırak. არ Bir şey მინდა. olmadı. არა უშავს. Acımadı. არ მტკივა. Kız gibi. გოგოსავით ჩხუბობს. Ne oluyor yine? ახლა რაღა მოხდა? Sonra. მერე ვილაპარაკოთ ამაზე მამა. Ne yapıyorsun oğlum ufacık çocuk? რატომ მოექეცი ასე ბავშვს? უსიამოვნებები გაქვს? ადგები და ბავშვს დაუწყებს ემას. Çocuğu ეს ხომ შენი შვილია? kucaklayacağına ჯობდა გულში ჩაგეკრა, შენ კი რას აკეთებ? Serdar'ın intikamı. იმაზე გინდა სერდარის ჯავრი იყარო. Gördün mü? ხედავ როგორ ეჭირა თავი. Ağlama. არ იტირა. Öyle demir. ნუ, მაგარი ბიჭია. Eyşan gibi. ის ზედგამოჭრილი ეიშანია, ალი. Görmüyor musun? თვალებზე ვერ ატყობ. ზედგამოჭრილი ეიშანია. Ne diyorsun oğlum? რას ამბობ? Serdar'ın იმას რომ სერდარის შვილიშვილია. იმ ნაძირელას შვილიშვილია, რომელმაც ჩემი ძმა მოკლა. მისი შვილიშვილია. Onun torunu. ხედავ როგორ გვანან ერთმანეთს. Görmüyor musun? Ne diyorsun ya? ამით რისი თქმა გინდა? Ben beş ისედაც kere სულ რამდენჯერმე მყავს ნანახი. Bak onların yanında. ნახე რა ბედნიერია მათთან. Bir de benim yanımda bak. და რა დღეშია ჩემთან. Ya onlar ჩემი gibi შვილიც თუ იმათნაირია. ჰა? თუ ისეთივე ბოროტი და Ya onlar მოღალატეა. gibi kötüyse, hainse. თუ კი ჩემი შვილიც მატყუარაა, თუ კი ჩემი შვილი ერთ-ერთი მათგანია, Benim çocuğum მაშინ ya onlardan თუ იმათნაირია, შვილო, ეზელი შენთან ერთადაა? Burada dayı. კი, აქ არის ზია. ტელეფონს არ პასუხობს. ჩვენ დროს ვკარგავთ. Kaybediyoruz ha. უთხარი სახლში წავიდეს ახლავე. Hemen. Hadi. Tamam dayı. კარგი ძია. Hoş geldiniz. გამარჯობა. Mutlusun bugün. ძალიან მხიარული ჩანხარ დღეს. ეს იმიტომ რომ შენთან ერთად ვმუშაობ. Oo, yandı. ცუდად არის ჩემი საქმე. სულ 5 წუთი გვაქვს. მოკლედ გეტყვი, მაგრამ ჯერ სერდართან დაკავშირებით. Serdar problemi. ეს პრობლემა ხვალამდე მოგვარდება. მართლა? ძალიან კარგი. შებნემმა გაარკვიოს, სად არის რამიზი. Bir de და კიდევ ერთი რამე. ეირი. Tamam. თვალყური ადევნე. ამ ბოლო დროს ძალიან გაბრაზებული დადის. ხომ არ გვინდა რომ მან შეცდომა დაუშვას? არ გვინდა. Günaydın abi. Hoş geldin. დილამშვიდობისა მეგობარო. ბიჭის თანდასწრებით ვილაპარაკებთ კენან? ბიჭი უკვე გაიზარდა, მისი თანდასწრებით ვილაპარაკებთ იუსუფ. ჩვენი მეგობარი საფრანგეთიდან დღეს ჩამოდის. კარგია. მონაწილეობას ვიღებთ თუ არა? საქმეში ხარ? შეგიძლიათ ჩემი თანდასწრებით ილაპარაკოთ. ეს რა ენაა? მაინც არ მესმის. ეს ფულის ენაა, ჯენგიზ. მიდი, გადაუთარგმნე. ესე იგი საქმეში ხარ? მე ყოველთვის საქმეში ვარ, სანამ საპირისპიროს არ ვიტყვი. ეს კენანისა და ეირის ერთ-ერთი საერთო ბიზნესია. გარიგება სამ წელიწადში ერთხელ ხდება. ამაზე ხშირად არა. აზად რას იტყვი? ლაპარაკია იარაღზე, შემომტანი უცხოელია. ფორმალურად ის არ არსებობს. დიდი პარტია შემოაქვს. იარაღის დიდი პარტია. შუამავალი ყიდულობს იარაღის პარტიას. Paketi onlar adına alır. ეს ეირია. უკვე 10 წელია ამ საქმიანობას ეწევა. ლეგალური ფირმა აქვს, რომელიც იარაღით ვაჭრობს. ეს პარტია ვითომ იმისია. მაგრამ სინამდვილეში მას ვიღაც ზიდუმალებით მოცული ტიპი ყიდის. ეს საკმარისი არ არის. ვიღაცამ ტენდერი უნდა მოიგოს. არის კიდევ ვიღაც. Kontrol etmesi gerek. Ha? თედ ჰიუზი. Her şeyin doğru ვიღაც უნდა ადევნებდეს თვალყურს ფორმალური მხარეების დაცვას. და ეს რა თქმა უნდა. ქენანია. ის იდუმალებით მოცული დილერი მხოლოდ ნაცნობებთან იჭერს საქმეს. ზოგჯერ გარშემო მყოფებს აკვირდება ვინ არის ახალი, Kim eski, kim ვინ ძველი. Biz mi gireceğiz devreye? საქმეში შევდივართ? არ შეგვიძლია ამის გაკეთება, ალი. Giremeyiz ama მაგრამ ჩვენ მხარს დაუჭერთ მათ, ვისაც ამ საქმეში შესვლა უნდა. არსებობს ასეთი კაცი, მაგრამ გამოუცდელია. Tecrübesiz. Ama sen შენ გაქვს გამოცდილება. Çünkü უკვე გაგიკეთებია ეს. Ben öyle მაგას ვერ ვიტყვი. Yani მხოლოდ იმას გეტყვით, რომ ბევრი რამ მსმენია მსგავს რამეებზე. Bugün olmaz. დღეს ეს არ გამოვა, ძე. Yeğen, შვილო, იუსუფ ეირმა ომი გამოგიცხადა. savaş açtı. მოიცდის? Bekle. არ მოიცდის. Bu iş ეს გარიგება რომ არა, hiç bekleme. ამდენ ხანსაც არ მოიცდიდა. Biz şimdi ახლა შეგვიძლია ხელი შევუშალოთ. Şimdi ახლა არ olmaz. გამოვა. Şimdi başka სხვა bir iş საქმე yapmamız მაქვს. gerek. Ali, ალი, Azad, აზად, çıkın. გადით. Çıkın. გადით ოთახიდან. Eski ძველი ომები დამთავრებულია. Bu yeni ახალი ომი დაიწყო. Akıl ყველაფერს კარგად მოვიფიქრებთ. ეირს რეპუტაციას შევურყევთ და ველოდებით სანამ შეცდომას დაუშვებს. ვიცი ძია, ვიცი. Bilmiyorum. არ იცი. Bilmiyorum. იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი. Bilmiyorum. Ben de ის აწარმოებდა ჩემს დაკითხვას. Bütün ჩემი სუსტი ადგილები იცის. Sonra მერე იმან და ქენანმა ერთად დამამარცხეს. indirdiler. დამამარცხეს. İndirdiler. Ben მე არ ვიცი, როგორ უნდა მოვიგო ეს ომი მარტომ. kazanacağımı bilmiyorum. Bu benim ამ ომს bile მეც კი ვერ kazanamadığım bir მოვიგებ. savaş çünkü. ჩვენ გამოუვალ მდგომარეობაში ვართ, შვილო. İmkansıza. მხოლოდ Ancak იმ შემთხვევაში შევძლებთ გამარჯვებას, თუ ძალებს გავაერთიანებთ. Tek yumruk olursak kazanabiliriz. Sen მე და შენ. Sana ახალი კოსტიუმი გიყიდე. yeğen. Bundan ზუსტად შეეფერება ამ სიტუაციას. Bir dene. მოიზომე Sonra da და მერე ჩვენს ადგილზე მოდი. Ali, ალი, Azad. აზად. Hadi gidiyoruz, მოდით აქ. hadi. მივდივართ.